ნუ როგორც იქნა დავბრუნდი ჩემი სამუშაოდან, ისე დავიღალე. ღამის 12 საათიდან შუადღის 2 საათამდე ვარ უკვე აქ, აი ამ წამს მოვედი. როგორ დავიღალე. როგორც იქნა, ეხლა შემიძლია დავჯდე, ტელევიზორს ვუყურო, ჩაი გავიკეთო და გემრიელი საჭმელები შევჭამო. მე მაგის შესაძლებლობა მაქვს. კარგია რომ მე ბურგერი ვიყიდე. სადა მაქვს აბა? აქ ჩემი ბურგერი. აი, ჩემი გემრიელი ბურგერი. და ეხლა მოდი ჩაი გავიკეთოთ. აჰა. წამო. კარგია რომ ჩაი მაქვს, თორემ არ მიყიდია. კარგი, მოდი ჩავრთოთ ჩვენი ტელევიზორი. რამე საინტერესო ფილმი ვიპოვოთ. ო, აი ესა. და მივირთვათ საჭმელი. რა კარგია. ამაზე გემრიელი ბურგერი ჯერ არ გამისინჯავს. რა გემრიელი ბურგერია. მაგრამ ცუდია რომ დავთარდა, არა უშავს, მე კიდევ ჩაი მაქვს. რა მაგარია. უი, ფილმი დამთავრდა. კარგი, გამორთავ ტელევიზორს და ჩემ ჩაის დალევას დავასრულებ. კარგი, ისიც დამთავრდა. ეხლა რა ვქნა? უი, რაღაცა ტუალეტში მომინდა ძალიან. ალბათ ეს ბურგერის გამო და ოფისში ძალიან ბევრი საჭმელი ვჭამე. წამო სწრაფად. ცოტათი აქ ჩემი ტუალეტი. აი, ოხ, რა კარგია. ფუფ. ეგეთი ოქროს უნიტაზი არავის არ აქვს, როგორც მე. კარგი, მგონი უკვე დავასრულე. ეხლა გავიწმინდოთ. კარგია, გამოვიწმინდე. ეხლა ხელები დავიბანოთ. კარგი. და ბარემ ხომ არ ხომ არ ვიბანავო? მგონი არ არის ცუდი იდეა, ესე იგი. მოდი გავიხადოთ, უიმე, ჩვენი ტანსაცმელი და სახლი რატ მოვიხადე. და ვიბანავოთ. ოხ. ოხ, რა კარგია. რა კარგია ცხელ წყალში ბანაობა. თან ეგეთ მდიდრულ სააბა ზონაში. ოხ, რა მაგარია. კარგი, მგონი მეყოფა. ოხ. კარგი, მოდი ჩავიცვათ თავიდან ჩვენი მდიდრული ტანსაცმელი. აი ეგრე ის მე ეხლა ისე მდიდრულად გამოვიყურები, ჰი. მაგრამ ისეც მისახვედრია რომ მდიდარი ვარ ოქროს უნიტაზზე რომ ჰი. ეხლა რა ვქნა? გარეთ გასვლა ჯერ არ მინდა, დაღლილი ვარ. ო! დავუკრავ პიანინოზე, რატომაც არა. რა კარგად ვუკრავ. არც კი მეგონა რომ დაკვრის ნიჭი მაქვს, ჰი. აბა ხა სხვა მუსიკა. აბა ეს. რა მაგარი მუსიკაა. კარგი, რაღაცა მომბეზრდა. ო, უკვე მალე 9 საათია, კლუბ რუქსი გაიღება მალე. მოდი იქ წავიდეთ. რატომაც არა. ტუ. მანამდე კიდევ მაღაზიაში შევივალი და ყველაზე ძვირიან ისა ტორტს ვიყიდი. ჰი. კარგია რომ ფული ნაკლები ცოტა რაოდენობის არ მაქვს. ჰი. სად არის ჩემი ტორტი და აუცილებლად გავატაროთ. გავატარეთ. აი რომელი საათია? რომელზე იღება კლუბ რუქსი, აღარც კი მახსოვს ზუსტად. მოდი ვნახოთ. დღეს არის Monday, მაგრამ Monday-ზე არაფერი არ წერია. არა უშავს, უკვე 9-ზე 100-იანი გაიღება და ამიტომ მოდი ჩვენი მანქანა სადმე პარკირებაზე დავაყენოთ. აი აქ პოლიციასთან. აი ეგრე, ჩემი მანქანა ჩაკეტილია, ვერავინ ვერ მომპარავს და წამოქლო კლუბს ბრუქში. წესით უნდა გაიღოს ეხლა. მაგრამ ჯერ დაკეტილია. დავიცადოთ, მოდი, აქ ცოტა ხანი, მაგრამ წესით მალე უნდა გაიღოს. ორშაბათობით კლუბ რუქსი საერთოდ არ იღება? მგონი ხო მეგობრებო, კლუბ რუქსი არ იღება. ესე იგი ორშაბათს საერთოდ არ არის კლუბ რუქსი. კარგია, არა უშავს. ეცა, არ მინდა გადაყენება. ჩემ ჰავერბორდს გამოვიყენებ. ავასწრაფებ. თორემ არ მოყავს გასწრაფებული. და ცოტა გავერთობი. მე ახლა დავწვევი და აი ამაზე დავხტები. ჰი. ოპა! აი მე აი მგონი მე ყველა ჩონჩხი, ყველა ძვლები გავიტე. ჰი. კარგი, არა უშავს. კიდევ აა! აი! სად გადავარდი ვერ ვიგებ. კარგი, არაფერი. უკვე ძვლები გამიტყდა და ამიტომ აღარ გვინდა. წაო მანქანა ავიღოთ და სხვაგან წავიდეთ. ესე რულთან არ ვარ? აი. წამო სად წავიდეთ? მოდი ნაყინის მაღაზიაში მაგალითად. რა შოკოლადი რა იყო, რა ნაყინი ავიღოთ? მოდი შოკოლადის. ეგრე მინდა. აუცილებლად გავატარეთ. თან ვიკატაოთ ქალაქში და თან ჩემ შოკოლადის ნაყინს შევჯამ. უიმე დედე. აქ არის ვინმე? არა. ო, ჩემი სახლი. ის ზოგადად რა კარგია ამ მდიდრული ცხოვრება. ჰი. ყველაფერზე ფული გვყოფნის. უჰუჰუჰუ. უჰუჰუჰუ. იე. აი! კარგია რომ ჩემი მანქანა ეგრე უი, ეგრე ანუ არ ფუჭდება ეგრე სწრაფად. და მგონი ჯერ არაფერი არ შავდება იმითი რომ ვეჯახები რაღაცას. არ და ეს მგონი დიდხანს ჯერ კიდევ უკვე არ გაქაჩავს. უჰუ! მე ნაყინი დამთავრდა, ძალიან გემრიელი იყო. აი, აი. მგონი ახლა ასე თუ გავგზავნა და ჩემ მანქანას დავამტვრე უკვე. არა და ეს იმდენი ღირს არ წარმოგიდგენიათ. აი. წამო უკვე სახლში. ჩვენი ტორტი ვჭამოთ. ჩემი სახლი აქეთკენ ეტყობა არ არის. ნუ მოკლედ ყოველთვის მეშლება მხარეები. ვერა და ვერ დავიმახსოვრე. კარგი, არა უშავს, წამო უკან. აი ჩემი სახლი ვაიმე. მთავარია, აი! არ გადავარდე და გადავარდე. ხომ არაფერი არ დაუშალა ჩემ მანქანას, არა მგონი არა. კარგი, გადავაბრუნოთ ეგრე ჩვენი მანქანა, აი! გადავაბრუნოთ მეთქი ეგრე ჩვენი მანქანა და წავედით სახლში. კიდევ კაი, არაფერი არ გატყდა. ფუ, სახლში ვარ. მოუდი როგორც იქნა. ეხლა ჩვენ შეგვიძლია ვჭამოთ ჩვენი ტორტი. ავნახოთ როგორია. მ. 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 რა მგემრიელი ტორტია. კარგი, მთელ ტორტს არ შევჭამ, დავიტოვებ კიდევ ხვალისთვის. ფუ. მე ეხლა მოდი წავალ ვუყურებ ტელევიზორს. უი. მე, უი, ბოდიში რაღაცა უცნაური ხმა იყო, რაღაცა მითხრეს უკვე, უი. და რა მჭირს ვერ ვიგებ, რატომ ვარდები ყოველ წამს. კარგი, მე მინდოდა მეთქვა რომ ეხლა ვუყურო ტელევიზორს ჩემ კინოთეატრში, რაც ძალიან დიდი ისა ტელევიზორია, ანუ ეკრანი იგივე. დავჯდეთ ყველაზე წინ და ჩავართოთ ჩვენი ტელევიზორი. ჰი. აბა, რა ფილმზე დავაყენოთ, ეს აღარ მინდა. არა, აი ეს Family Life-ი იყოს. რა არის? საინტერესო. საინტერესო ფილმია ის. არ და დიდხანს არ მიმდინარეობს. ძალიან ცოტა დარჩა უკვე. მე გვიან გადავრთე და უკვე დამთავრდა. კარგი, გამოვართავ ტელევიზორს და უკვე ნელ-ნელა დასაძინებლად მოვემზადები. ნუ ხო უკვე ძალიან გვიანია და მე კიდევ არც კი მეძინა. საერთოდ. კარგი, სად არის ჩემი მდიდრული საძინებელი და მოდი უკვე დაძინებას შევუდგეთ. ჩავაქროთ შუქი, სად არის შუქი ჩაქრობილი, აი და ოხ და დავიძინოთ. როგორ დავიღალე? იმდენ ხანს არ მძინებია. კარგი, ღამე მშვიდობისა მე..